კი, ისეთ ყბადაღებულ თემაზე უნდა ვისაუბროთ, როგორიც არის სკოლიოზი და ლევან, მე მგონი ოჯახი არ არსებობს, სადაც ეს პრობლემა დღის ეს რიგში არ დგას. Და ზოგადად ბავშვებში ხერხემლის პრობლემები და ასე შემდეგ. Ამ თემაზე სასაუბრო დღეს ჩვენ ყავს ძალიან საინტერესო სტუმარი, New Hospitals-ის ხერხემლის ქირურგი, ტრავმატოლოგ ორთოპედი ბატონი ტრისტან ნიშნიანიძე. Მოგესალმებით და დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ ხართ ჩვენი სტუმარი და ლევან, შენ გქონდა პირველი შეკითხვა? Კი, პირველი შეკითხვა ჩემი ბავშვობიდან მოდის, იმიტომ რომ ჯერ ერთი მახსოვს სკოლიოზი, კიფოსი, ლორდოსი, მოკლედ აი უამრავი რაღაცა დაავადებების სახელები, მაგრამ მე როგორც ხვდები, ტრისტან სკოლიოზი არის ყველაზე უფრო გავრცელებული დაავადება და ზოგადად მაინც რა ტიპის დაავადებები და ხერხემლის, ნუ, გამრუდებები არსებობს, თუ შეიძლება ასე ვთქვა, არ ვიცი, დაავადება და უძახო ამას თუ ეგრეთ წოდებული დისორდერი ბჭყალებს, ეხა ძალიან მოდაშია ეს სიტყვა. Რომელი არის უფრო კორექტული ტერმინი? Ეს არის პედიატრიულ ასაკში ხერხემლის დეფორმაციები. Და სადაც განვასხვავებთ როგორც სკოლიოზს, ასევე ჰიპერკიფოზს და მნიშვნელოვანი არის ერთი ნიუანსი გაუსვათ ხაზი, რომ არსებობს ჭეშმარიტის სკოლიოზი, რომელიც პრობლემატურია. ჭეშმარიტი კიფოზი, ეგრეთ წოდებული შერმანის კიფოზი, რომელიც ასევე პრობლემატურია, მაგრამ ძირითად შემთხვევებში, აი რაც ახლა თქვენ ახსენეთ, რომ ბავშვობიდან გვესმის სკოლიოზი, კიფოზი, გვაქვს საქმე ეგრეთ წოდებულ პოსტურალურ სკოლიოზთან და პოსტურალურ კიფოსთან, რომელიც არის ეგრეთ წოდებული ტანდეგობის დარღვევა, რომელიც არის მიოგენური პრობლემა და მიოგენური რა არის? მიოგენური პრობლემა და არ არის კავშირში ხერხემლის სვეტის რეალურ დეფორმაციასთან. ანუ კუნთებშია პრობლემა და არა ხერხემლის გამრუდებასთან. არ მოგწონს ჩვენ ბავშვის დგომა, წინ არის გადახრილი ან არზის კარგად და ამას ეძახიან სკოლიოზზე. რასაკვირველია, ეს ისე არ არის პოსტურალური პრობლემა, ეს აღმოფრადია ბევრად უფრო მარტივად, ვიდრე რეალური სკოლიოზი ან ჰიპერკიფოზი. ტრისტან, რა რისკები ახლავს ხერხემლის გამრუდებას, თუ დროულად არ მოხდა ჩარევა და დროულად არ მივხედეთ? Პირველში უნდა დავიწყოთ იქიდან, რომ რისკი, ასე ვთქვათ, სკოლიოზის საწყის ეტაპზე პრაქტიკულად არ არსებობს. Gradacias una მივაქციოთ ყურადღება ჩვენ. Სკოლიოზი იყოფა სუბუქი, საშუალო და მძიმე ხარისხის სკოლიოზებად. Და აქ მნიშვნელოვანი არის გაზომვა ხერხემლის სვეტის რენტგენოლოგიურად, კობის მეთოდიკით, სადაც ჩვენ საუბრობთ, რომ სუბუქი ხასიათის სკოლიოზი, ეს არის 10-დან 25 გრადუსამდე გადახრილი. Ანუ რო წარმოვიდგინოთ სვეტი და გადახრილი, სვეტი არის სწორი, თუ გადახრილი 10 გრადუსამდე, საერთოდ სკოლიოზ დიაგნოზის გამოტანა არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის ხერხემლის ასიმეტრია და ასეთი იდეალური პარამეტრების მოძებნა, რომ რაღაცა ასიმეტრიები არ არსებობდეს ჩვენს სხეულში, ძნელია. ამიტომ საუბრობთ, რომ 10 გრადუსამდე აქ არის ნორმა. 10-დან 25-მდე ვამბობთ, რომ ეს არის სუბუქი ხასიათის სკოლიოზი. 25-დან 45 გრადუსამდე ეს არის საშუალო სიმძიმის სკოლიოზი. ისე, ნუ კაცრავთ, აი რა მაინტერესებს ძით, როდესაც ბავშვი დგას, ხო? ვიზუალურად ეს ჩამოვარდნილია მხარი თუ აი ვიზუალურად როგორ უნდა მიხვდეს მშობელი, როგორ არის? აი პირველი ნიშნები, როდესაც გამოჩნდება სკოლიოზის დაავადება, ძალიან რთულად შესამჩნევია, მაგრამ ყურადღებით თუ დავათვალიერებთ, მიხვდებით, რომ იქ არის ბეჭების ასიმეტრია. Შეიძლება ვნახოთ თეზოსფთების ასიმეტრია. გარკვეული ნაოჭები არასწორად დგას, ხო? ეს ყველაფერი მიგვანიშნებს, რომ რაღაც თლად კარგად არ არის. ყველაზე კარგი და ასე თქვა პოპულარული ტესტი არის წინ გადახრის ტესტი, ქართულად რომ ვისაუბროთ, ანუ პაციენტი უნდა გადახარო წინ და დააკვირდეს ზურგს. Თუ ძირითადად მარჯვენა მხარეს აღინიშნება ხოლმე ეს 90%-ში ნეკნების ოდნავ ამობურცულობა და ასევე წელის სეგმენტში შეიძლება იყოს მსგავსი რაღაც. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ სკოლიოზმა დაიწყო განვითარება და ეს ის შემთხვევა, როდესაც უკვე მისი გადამისამართება უნდა მოხდეს სპეციალისტთან. და ტრისტან, ამ სიმძიმის მიხედვით ხდება განსაზღვრა, საჭირო არის ქირურგიული ჩარევა თუ კონსერვატული მკურნალობა? მაგაზე საუბრობდი ზუსტად, რომ აი როდესაც ჩვენ ვახსენეთ სუბუქი, საშუალო და მძიმე სკოლიოზები, ანუ 45 გრადუს შემდეგ უკვე ადგილი აქვს მძიმე ხასიათის სკოლიოზს, რომელსაც სჭირდება ოპერაციული ჩარევა.
Manamde, subuki hasiati scolios, șemtrovași, rodisac adgradus kadatsta, da, ekimtan mohta pacientis kadami samarteba, diagnozis, da, da, stureba, una mohta se rentgenologie. Tu rentgenze, ciuen vnachetrom, ati gradus da media, da baușuis asaki, șesabam, ba pubertatul periods, da aris, accelerații, anu simagleși zdis periodi, ce au fost olutis greșini, am zis, anu deformația mă imate. Amitom, ovel ex-tveși, aseti pacientebi, modian clinicași, na huloben echims, igeben rentgens, da a controleben deformația progresire, progresire pstu ara. Anu, esaris tactica, am curnalobisa, atidan o zdahot gradusam. Da, am fost precis, a zlebul la New Hospital, și aris, unde ne-a dat sfârșit. Da, sacul, olia, am Talian Marti, o rentgenologie, cabinetul este de bară, mai magal tehnologie, colegul azi, iar la parache, o zdahot gradusi dan, ormul zdahot gradusam de. Aizar, zalian niște lovani periodi, rodesa, cuen șegvid zliam, curnaloba și ceau tot, egreț odebuli, ortezebi, anu corsetebi. Este aris individualuri corsete, am corsete ședzena ar ședzleba, am așa un verbi credit fesa. Este un aripos individual, dam za debuli, este aris plasma si spacturis ganga ketebuli, scoală scoală sahel ca de bite, ha angoni, iar am azi hazi gasma gridez, dar es corsete, mușa obsin toalsa, zrisi trom, uzlun obs herhemlis fixațias, im graduse, rad graduse, zdavit schet curnaloba. Anu, dahlobit, polostatisticuri, monacemit, dahlobit, samozdat, procenci, corseti, an gačereps deformacias, an indene čiačereps mis slas, rom armiva sa operacijo gradusate. Magram bunebrivi arsebos, i setiš tulišem trojobi, progresireba diskoliozevi, sadac ara operacijo gradu, konservativno kurnalova, ara ara carmatebule araris. Akinan gaunner, tu mi uvedi torbos da hod graduse, da vnachet rom, paușii sa asaki, aris pubertatului, da izdeba si imagleși, hoves korelația și unai cu sertmanetar, mașin bunebriu sa gătă cuiva operația. Ehar, am interesat, știți, rog, când culebebi axenet, axenet, New Hospital, da, zogata, da, zegi, metode bi se geam în progava, că tai ra metode bi arsa, usrum, acolo bi se zustat, ca să gebi ihos, rog, am o tuau teritoriu, am sami metode, de New Hospital, si zgam în stileba, am tot să zrisit. La ce e hrba chirurgiul metod? Chirurgiuli metodi, esaris, olaze metod gaurțelebul, tem să plioși, esaris ucana midgomit, herhemlis corecția, da, fixația, specialuri ce ancikebit, da, se tocot gheruebit, am asta cuen metaloconstrucția, se vedzahit, ho, esaris is metodica, romelic, trezdreobit, uzrunacos, herhemlis, or poziția și da, vrunebas, da, bunebriu, New Hospital și ez gamut stileba arsebobs, da, ai zgamos sileba, kide da kide, promet, asta cu asta, asta cu asta, clinică. Ești, da, asta este belichit, hoamin, da, am, zegi, am chirurgiul ce are vis șemdec, tu da, să-ți ceanci, că bine, tam te biti instrumente, tu și leba să-i cos. Mudmi, eu da, dar ce pacienti s schelul și tu șemdec, am mogebe, te bine, tu ratum, am obicit, rugam să-i trebuie, tu cat, mozar de bine, omlubi șemdec, sport, etic, ne bine, dacă au buli, ram de ne ce leba, heli și ușal o să amân. E bata, zalien, care kit hoaim, gage bitrom. Metalul construcției, asta cu at funcția herhemalșii, maximum ori se exirva tve. Șem de crodesat herhemali, asta cu at șerț, meba, ertmanec, amas spondilodezic cuia, metalul construcției, tavis funcția scarga. Magram, ca un din Rikidan, rom, operația risacma od maștaburi, da tviton metalul construcției, amogebac, ikneboda maștaburi, ce areva, ითვლება დღესდღეობით, რომ ის შეიძლება დარჩეს ხერხემალში მუდმივად მთელი ცხოვრების განმავლობაში და ხელი არ შეუშალოს, ასე ვთქვათ. Პეტრისთან რა მაინტერესებს, იცი, აი ქირურგიული ჩარევის შემდეგ შესაძლებელი არის თუ არა რომ სრულად გასწორდეს აი ეს დეფორმაციული ხერხემალი, ანუ სკოლიოზის სრულად განკურნება შეიძლება. ძალიან სწორი შეკითხვა, რატო ხა გიპასუხებთ ამაზე, რომ tu dau șat operația și nu a cătept, sora sa coplu jugopși. Cogu e bisaris, torme ca mețel, bice bica mețel, tot cum ețel, tu ți arse buzgar coli, individual nivoase biho, da, ca unul de mari, ormuz da hoti gradusi, ormuz da ti gradusi. Amit, abze ganuitare bisa bau șuis, herhemaliare mobiluri.
anu ჩვენს მიერ განხორციელებულ ღონისძიებებს, anu ოპერაციას ექვემდებარება და იდეალურად სწორდება. Მაგრამ თუ ჩვენ ამ ოპერაციას დავაგვიანებთ და დეფორმაცია განიცდის პროგრესირებას და ის მივა 70-80-90 გრადუსზე, მაშინ იდეალური ხერხემლის კორექცია ძალიან რთულად მისაღწევია. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ ოპერაციის ტაქტიკა აწყობილი არის კლასიფიკაციაზე. Ანუ ჩვენ უნდა შევეცადოთ კლასიფიკაციიდან გამომდინარე, ჩავკეტოთ ხერხემლის რაც შეიძლება მცირე ზონა და დაუტოვოთ მოზარდს მობილურობისთვის, ხერხემლისთვის ის დონეები, რომლებიც არ იქნება ჩაკეტილი. Ძალიან დიდი მადლობა, კი, მართლაც სრულიად ამომწურავი და მე მგონი ძალიან გასაგები. Დიდი მადლობა ტრისტან და კვლავ გელოდებით თავერი დიაგნოზის სტუდიაში. დიდი მადლობა.